ვაჟი გამოვიდა ძალიან საინტერესო მოდერნისტული რაღაცა თქვა ახალგაზრდობა უნდა შემოვიდეს პოლიტიკაში სიმართლე გითხრათ მე ვფიქრობ რომ ეს არ მიწყინოს არავინა დაუმთავრებელია ნაფტალინების პარადია ქართულ პოლიტიკაში 20 და 25 და 30 წელი ვინც იყო ისევ ესენი არის იდეა კარგია როგორ განახორ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ვაჟის ეს ინიციატივა მეც მაგაზრის ვარი, ცით ახალგაზრდები უნდა ფართოდ. სხვადასხვა მე ვიცნობ ახალგაზრდებს, იმ დროს სტუდენტებთან რომ მოაქვს მუდმივად ურთიერთობა, ეს სტუდენტები ძალიან საინტერესო ხალხია. ძალიან და ბევრად გჯობიან ჩვენ. შედარება არ არის, იცით, მეტი ინფორმაცია აქვს გახსნილი, მე იცით რა, ეგენი არ მოსწრებიან აი იმ იმპერიას, არ მოსწრებიან და ამიტომ რუსეთის მიმართ ეს პიტიტი არ აქვთ. იცით და ის კი ბევრმა რუსული არ იცის. საერთოდ და არც უნდათ რომ ისწავლონ, არც უნდათ სკოლის მოწებებს საერთოდ არ უნდათ რუსული სწავლონ, წარმოგიდგენიათ, ეს რაღაცა პროტესტის ფორმაა. თქვენ აი ვისთანაც კონტაქტი გაქვთ? ახლა საერთოდ სტატისტიკა არსებობს რა, მე თუ არ ვწები ხარვარდში ესე არის. შეიძლება 5-6 გამოშვებიდან ერთი გახდეს სენატორი. და შეიძლება რაღაცა ის იყოს, შეიძლება კლიმატს ან რაღაც ვარსკვლავების ბრუნვას დააბრალეს ერთხელ ამერიკელებმა, რომ აი სამი გამოშვების სტუდენტებიდან 22 იყო ის კონგრესმენი და სამი პრეზიდენტი და რაღაც ეგეთი გამოთვლები აქვს ჰარვარდის ისტორიკოსებს. გამოთვლები შეიძლება აქვს, მაგრამ ეხლა ჩვენ ხო ვხედავთ, რომ გადახედოთ მსოფლიოს ლიდერების პრობლემა. დეფიციტია ყველა. რუსეთში ამოლპა რა ყველა. რაღაცა საშუალო მოქალაქეს დია განათლება. განათლება დღეს ის საშუალო მოქალაქეა და ლიდერებზე მაინდამაც აღარ მუშაობ. რატომ ხდა ეს? აი და გისაუბრიათ თქვენს ვაჟთან აი ამ საკითხზე. ეს წამოწყება იდეაში არის მაპროვოცირებელი. ალბათ დაპანიკდებოდნენ ეს ნაფტალინი პოლიტიკოსები, მაგრამ აი რა დროში გაწელვადი იქნება. ისინი საჭირო ხალხი. იცით რა, აი ყოველ საქართველოსებული ვარ ამერიკით, აი ამ თვალსაზრისით. ეს სისტემაა გაწელვადი. არა, ამ თვალსაზრისითაც რომ ყველა თაობა დასაქმებულია. ყველა თაობა საჭიროა, ყველა თაობა მოთხოვნადი. აი CNN-ის და იმათებს რო უყურო გადაცემებს, ხო? თით ის კი არა წამყვანებს ყველა თაობის ხავთ იქ. სხვადასხვა ისტორია. ჩემთან ახსამა და ამერიკა, იტალიიდან, ხო? ყველაზე ახალგაზრდა შეგამოიყურები იტალიის წამყვან 70 წლის წამყვანები ხავთო რა. და ახალგაზრდებს ერთერში არაჭაჭანები და რო გითხე რატომ მეთქი და ახო შემეტყილები არიანო. ძირითადში ანუ მაპატეთ ამ ჟარგონისთვის ძირითადში თურმე დიასახლისები და ასაკოვანი ხალხი უყურებს ტელევიზორებს. და მათ უნდათ შესაბამისი ასაკის წამყვანი ანალიტიკოსი და ასე შემდეგ. არა, ყველა თაობა უნდა იყოს. ყველა იმ მაგაზრის ხო. ახალგაზრდობა სულ ინტერნეტში არიან შემზრალები, ეს ვითქრა ამ მაგაზრის. მაგრამ ეს ნაფტალინი თქვენ რა გოთ ნაფტალინს. ეს ერთი ჟურნალისტის მოგორი. ხო, არა, ეს ეს ჩვენ ახლა მაინც კონსერვატიული საზოგადოება ვართ, საზოგადოება ვართ ხო ცოტა. მაგრამ არა უშავს ეს, იმიტომ რომ ჩაკეტილი საზოგადოება ვიყავით, ჩაკეტილები ვიყავით და როგორც კი ჩვენ გავიხსნებით საბოლოოდ, ისე როგორც ჩვენ გვინდა რომ გავიხსნათ. ეს ყველაფერი მოიხსნება თავისთავად. აი რა მიდაგეული გითხრათ, აი გულწრფელი ვარ და არის ახლა თუ თქვენი ვაჟი გვიყურებს, თქვენი ვაჟიც ალბათ გაიხსერებს იმ პერიოდს. მე ძალიან კარგად მახსოვს ჩემაძმა ვიწგრძა საინტერესო ბიჭი არისო, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეა. ნახეო და მოიწვიო. მე გავიცარი, მივედი იქ პარლამენტში, ავედი და მაინტერესებდა და გავიცოვდი, ნუ მიშას ანუ დეტალებში ნამდვილად არაფერი არ ვიცოდი და 10 წუთი ვისაუბრე და რომ მოიწვიე, იცი თვითონაც გაუკვირდა, გაუხარდა და ნინო ჩემი მეუღლე ეჭდა მაშინ და იმღამეს ნინო გითხრა რომ შენ როდისმე პრეზიდენტი გახდები საქართველოსი უნდა ისე გაცითა მიშა არა რისით მავიდა იცით ახლა მე ძალიან ბევრჯერ მიფიქრია მიშაზე იმ პერიოდში მითუმეტეს თავად მიშაც აღმოჩნდა პროდუქტის შევარნაძის პერიოდის აი რაღაცა უცნაურის ხელისუფლება ჰქონდა ძალიან დიდი კლიშე ჰქონდა ცეკა კპსსის და საქართველოს კომპარტიას ეს რუსული საბჭოთა ეს ჯერჟავისტული აი როგორ გითხრათ ეს ვერტიკალური მართვის სისტემა იყო ჩამჯდარი შევარნაძეს ამ მეთოდით მართავდა მიშა პრინციპში მოვიდა ადამიანის უფლებების იმითი რა მე მახსოვს კენჭირის ყრა იყო იმაში ჟურნალისტებში წლის საუკეთესო პოლიტიკოსი ჯობა ზოგადად აწერა მიშა სააკაშვილიო
Rato ezit gvegona, magram Misha etqoba chaepla imdenad ai am khelisuflebis bzolashi, ro soret im metodebit daamartsxa igive Shevardnadzis rezhimi, ra metodebit tats imarteboda mashin sakartvelo. Misi problema esa, chemi subyekturi azria, da chveni qelas azri es aris itsit. Ჩვენ მინდა თავისუფალი ქვეყანა, თავისუფალი და სულ მომწონს ვალერიმ ძალიან კარგი რა თქვა, კერძო საკუთრება და თავისუფლება საფლავზე აწერია ნაპოლეონსაო და ამით მოიგო ნაპოლეონმა ევროპა. მართა მოიგო მის სიკვდილის შემდეგ ევროპა ამით გახდა ძლიერი. დავით ახლა ქალბატონო გიორგი მაინტერესებს, აი თქვენ სამბობთ იმას, რასაც თქვენი ვაჟი, რომ ახალგაზრდაების ენერგია უნდა შემოვიდეს ქართულ პოლიტიკაში. დროში გაწევადი იქნება ეს და ახლა მოისრება აი ამ 6-8 თვეში. მე პირადად ძალიან მომწონს ის ახალგაზრდები, ვინც გამოშთენ ამ მიტინგებზე. ახალგაზრდები მზად არიან უკვე. აი მე ჩემი სტუდენტების მაგალითზე შემიძლია გითხრათ. აი რამდენი? აი ამით აი 10-დან 20-დან აი რომ იზის ვთქვათ 20 სტუდენტი იქიდან ნუ შემთხვევით ერთი თუ გამოერება ცოტა რაღაცა განსხვავებული აზრით, დანარჩენებს ძალიან სწორი ხედვა აქვთ. კი. აბა და კიდევ გაოცებული ჩემი ხოლმე ყოველ ჯერზე. და ეს რაღაცა ძალას მაძლევს, ესენი მზად არიან. მართლა. რა თქმა უნდა. ამას ორგანიზება ჭირდება რაღაც, მაგრამ უკვე ორგანიზდნენ რაღაცნაირად თვითონ. აქი ფიქრია დღე განაცხრებული ქალი ხარ და გეცხი ეხსომებად 19 საუკუნე მთელი ქართული ესე თქვა ინტელექტუალური ელიტა თერგდალეულებს გულისხმობს რუსული უნივერსიტეტებიდან დაიძნენ და აქ სიტუაცია და კლიმატი შეცვალეს. მაშინ ნაროდნიკობა წავიდა, მე ეგ წავიდა ტერორისტული ორგანიზაციების პარადი იყო. ნიკო ნიკოლაძე იყო, მათ შორის დამაბალანსებელი იყო, ამამისა ცნობილი ამბავია, ჩემოგონილია რა და რის თქმა მინდა. ნეჩაევშინა იყო იქ, ტერორისტები იყვნენ, თვითონ თავიანთ კურსებს სტუდენტებსაც კი ხრიტავდნენ, რომ შენ როგორ არ იყვნება ლენინსა და ის ვინ ყოლა ალექსანდრე მეორე ყველაზე ნორმალური მეფე მოკლეს ეს რომანისტი კაცი იყო ეს ალექსანდრე მეორე. რა თქმა უნდა, ლიბერალი. ლიბერალი იყო საწყალი და რის თქმა მინდა მეთქი, აი ეს თვითონ მე არ ვიცი რა ჩემი საქმე არა, ნუ თავაც მიხეილმა თქვენმა ვაჟმა გადაწყიტოს ეს, მაგრამ ეს პროცესი არ არის 6 თვიანი, 8 თვიანი, 10 თვიანი და აი როტაცია რაც ქვია, ეს აი აფეთქების შემდეგ უნდა მოხდეს. აი გიფიქრიათ მეთქი ან თქვენ, თქვენი გიჯერთი და მე მესია მონა რომ გნახეთ ეგ თქვენის მხრიდან კეთილი და კარგი ჟესტი იყო თქვენი შვილისადმი, მაგრამ იდეა რომ ახალგაზრდობა მოვიდეს პოლიტიკაში, ყოველას აკერია პირზე, მაგრამ არ ხდება ეს. არა, ისინი მოსულები არიან, მე რომ გითხრათ. რა თქმა უნდა, არიან. რა თქმა უნდა, ეს მოძრაობა შეცვალე, სირცხვილია რაღაცა. ეს გამოწება, კი. და გარდა ძალიან ბევრია, რომელიც ყველანაირი ორგანიზაციის გარეშე არის, მაგრამ იმათ სწორი ხედვა, ხედვა აქვს და მზად არიან, რომ მოვიდნენ ზარდა. აი რო ხაზე დეგმელაშვილი 5-6-ები ლიდერები იყვნენ ზაფხულში. მაგრამ ჩააჩოჩეს, იცით, ძველი თაობის იმათ, პოლიტიკოსებმა და თვითონ აპროტესტებდნენ, რომ და აი შესაძლებელია, არა არა, არიან, არიან და ძალიან კარგად აიღებენ თავის თავზიან პასუხისგებლობას, იმიტომ რომ აი ჰოგე მეაქტუანებული ვარ, იმიტომ რომ მაგათი ცოდნა მასშტაბი ბევრად უფრო ფართოა ვიდრე იმ ჩვენი თავი. არ ქონდა შესაძლებლობა ჩვენ. ჩვენ დრო საბოლოო ჩაგედილები ვიყავით და აი იმ ჩარჩოებში უნდა ვყოფილიყავით. აი შევარნაძის დროსაც ერთადერთი ეს, ნუ აი ეს თქვენი ამისი რა ქვია ვაჟის მხარდამჭერები იყვნენ ის თავისუფლების ინსტიტუტი. მე მათი ისინი იყო, ალპე იყო, იქ ის იყო კიდე კმარა. იცით იქიდან ამოსრუტა თქვენმა ვაჟმა 10-15 კაცი. მეტი ვერი ვარგეს, ან დაიკარგა მაღაჭარი. არა უშავს. სხვათაშორის ჩემ შულს კიდე რა მუშოლა, იცით რომ მაინდამაინც არ იცით რა ოთახში გაზრდილი ადამიანი იყო. დაამთავრა სკოლა და წავიდა უკრაინაში. მაინდამაინც კი არიწოდა, იცით აი აქ ადამიანებსაც მაინდამაინც არიწოდა. მაგრამ სამაგეროდ ქონდა ეს იდეალიზმი და განწყობა ქონდა, იცით რომ კედელზე გაანგრევდა თავი და აი კი, მაგრამ ხონდა მიზანი. არ გიწყიდოთ რა, ახლა მე თქვენ შვილთან დისტანცირდი 98-19 წლის შემდეგ. ჟვარიასთან არჩია ტანგოს ეკვა და მე არ მესია მომნა რა, მე გულწრფელი ვარ და ყველა მიცით ჩემი ხასიათი. მაინც აი შევარნაძის სისტემა გააგრძელა მიშამ. პირამიდული სისტემა ქონდა შევარნაძეს, მიშამაც ეს გააგეთა, ბიძინახო საერთოდ დაგვახურა თავზე ეს იდიოტური პირამიდული ვერტიკალი. ამას უნდა დავეხსნათ. მიშა თუ ამას განჭრეთ, რომ აი ის გზა იყო წარსულისა და აი
ტახსნილობითა და დემოკრატიით თუ მოიგებს საქართველოს ხა ვერ აღიქმება. მაგრამ ეხა თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხა მაშინვე ისეთი დემოკრატია ამერიკული რომ დაწყებული იყო აქ ჩვენ შეიძლება დრო არ გვაქვს ამდენი. ძალიან კარგი იქნება, გავანგეული წყდება გული რომ ჩვენი ეთერი იწურება, მე გულწრფელად გეუბნებით გახდით ჩვენი შტატგარეშე ესე ვთქვათ ბუდბივის თომარი. Marta sa interesuje, či to je fenomény maulina, sa modi tkvať reálura, to mi je zvákažiť kolosálúri, gaulina konda bolo atit kutmecí zmanci. Tavi si dráme byť, tragédie byť, ukumarto byť, triumpe byť. Marta kargi, kúc pelivar, rom Amerikis prezidenti, oriata skúcec, tavi spola dádio da aga. Kargi ragace byť, čavarne byť, katastrofe byť, magram. Ჩვენი ისტორიის ნაწილი არის თქვენი ვაჟის საქმიანობა და მე მასაც ურჩევდი და მის მომხრეებსაც აი გაიხსნან უფრო აი ისევ ნაპოლეონის სიტყვებს დაუბრუნდები რა თავისუფლებისა და კერძო საკუთრების დაცვის გარეშე ვერ მივახცევ ჩვენ არეალურ დამოუკიდებლობას და გადაეწყვეთ ყველა ამისაკენ მოგიწოდებთ წამსვლელებსაც და მომსვლელებსაც და იმ ახალგაზრდებსაც ვისაც აი თქვენ ესე ახლოს ისდრონ მე ლექციების კითხვის არც დრო მაქვს და არც თავი მაქვს მათ ძალიან დაძაბული სიტუაციები გვაქვს ჩვენა, მაგრამ ალბათ ესაა მომავალის ხსნა ჩვენთანა და გამიხარდება თუ ამისი ესე ვთქვათ ხშირი გამშუქებელი იქნებით ჩვენთან ეთერში. წარმატებას გისურვებთ. თქვენს მე მინდა რომ ჩაერთოთ თქვენს აი ბრწყინვალე ანალიზი დადებით რუსეთ-თურქეთის ჭიდთან და ჩვენი ქვეყანა ეს კავკასი არის ჩვენი. აი ჩვენი სამფლობელო არა სასწოს იცე და გამიხარდება ყველა გონიერი ადამიანი ვინც მას ობიექტურად შეაფასებს და მის მომავალს. დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. დიდი მადლობა ქალბატონ გევრი. გემშვიდობებით ხალხო ხვალამდე და ნამერწმუნეთ ბარიერში ნინო ჯანგირაშვილთან. ხო, მეოთხე პრეზიდენტი იქნება საქართველოს